მცენარის გაზრდა ხშირად ისე მარტივი არაა ფოტოებში რომ ჩანს. საჭიროა გამძლე ნერგი და ზუსტად ამას აკეთებს მცვანე სახლი. სანერგე მეურნეობას წელიწადში 4 მილიონამდე ჩითილი გამოჰყავს. ჩვენს კლიმატთან შეგუებული და გამძლე, რომელსაც ვერც ქარი დააკლებს რამეს, ვერც ყინვა გაახმობს და ვერც სიცხე. აქ უბრალოდ ნერგს კი არ იყიდი, იყიდი გარანტირებულ შედეგს. შეიძენ ნერგს, რომელიც აუცილებლად გაიხარებს. მოვლის წესებსაც გასწავლიან. ასე რომ თუ გინდა დარგო ერთხელ და ისიამოვნო წლები, გააკეთე სწორი არჩევანი იქ, სადაც ფასიც ადეკვატურია და ხარისხი გარანტირებული. მწვანე სახლში არსებობს სხვადასხვა საფასო კატეგორია, რათა ნებისმიერმა შეძლოს საკუთარი ეზოს გამწვანება. შედეგი სწორედ ეს არის: ძლიერი ნერგები ხელმისაწვდომ ფასად. აქ ყველაფერს იპოვი, რაც შენს ეზოს სჭირდება. ხეხილის ნერგებიდან და ბოსნეულის ჩითილებიდან, დეკორატიულ მცენარეებამდე და ქოთნის ყვავილებამდე, ლანდშაფტის დიზაინიდან ეზოს სრულ კეთილმოწყობამდე. მწვანე სახლი, როცა შედეგი სწორად შერჩეული ნერგით იწყება. მწვანე სახლი მარტივი გზა შენი ბაღისა და მეურნეობისთვის. მწვანე სახლი, როცა გინდა სივრცე უფრო ლამაზი გახდეს.